ადამიანის სახე კინოს ბირთვია. კინემატოგრაფზე უკეთ ვერც ერთი ხელოვნება ვერ ასახავს ადამიანის სახის ენით აღუწერელ სრულყოფილებას. გასულ საუკუნეში კინომ დააბრუნა ადამიანის სახე კულტურაში და ამავდროულად ადამიანის სახე გახდა კინოს სავიზიტო ბარათი. ამიტომაცაა, რომ ხშირად ადამიანის გამომეტყველება კინოში მიმდინარეობის ან ჟანრის სიმბოლო ხდება. კინოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მიმდინარეობა არის ფრანგული ახალი ტალღა. როცა ფრანგულ ახალ ტალღაზე იწყებენ საუბარს, ყველას თავში უტრიალებს კონკრეტული პერსონაჟების სახეები. მათ შორის მთავარი სახე არის პატრისია, ფილმიდან უკანასკნელ ამოსუნთქვამდე. ამ ფილმს დაახლოებით ისეთივე გავლენა აქვს კინოზე, როგორც როკ-ენ-როლს მუსიკაზე. ყველაფერი, რაც მანამდე იყო, სწორხაზოვანი და მოძველებული გეჩვენება. ჟან-ლუკ გოდარის დებიუტი ფრანგული ახალი ტალღის ცენტრალურ ფილმად ითვლება. მასში თავმოყრილია ყველაფერი ის, რაც მაშინ ფრანგულ კინოს ახასიათებდა. ახალგაზრდული მოუსვენრობა, ჯიუტი წინააღმდეგობა და არატრადიციული მონტაჟი. Ne bouge pas ou je te brûle. პერსონაჟები ამოვარდნილები არიან საზოგადოების ყოველდღიურობიდან, ან მის ყველაზე დაბალ ფენებს წარმოადგენენ. პარიზის ქუჩებში ნიუ-იორკული გაზეთის გაყიდვით ბევრ ფულს ვერ იშოვი, მაგრამ ეს ამერიკელ პატრისიას უცხოეთში სტუდენტური ცხოვრებისთვის ყოფნის. მიშელი ცხოვრებაში ახალი თავგადასავლისთვის ვირტუოზულ გზას ირჩევს. მანქანას იტაცებს, პროცესში კლავს პოლიციელს, მიდის თავის საყვარელთან, პატრისიასთან და იტალიაში მოგზაურობას თავაზობს. გოგონას იზიდავს მიშელის თავზე ხელახებულობა და აშინებს დანაშაულში ხელის გასვლა. პატრისიას თამაშობს ამერიკელი მსახიობი ჯინ სიბერგი. მისი ისტორია იწყება, როცა 19 წლის ასაკში ის ჰოლივუდელმა რეჟისორმა ოტო პრემინჯერმა, გნებავთ პრემინგერმა 10,000-ზე მეტ კანდიდატ შორის გამოარჩია ჟანა დარკის სათამაშოდ. ეს იყო ბერნარდ შოუს პიესის ადაპტაცია. ჯინ სიბერგი ცხოვრობდა აიოვის პატარა ქალაქ მარშალტაუნში და მაგ მომენტში ძალიან პოპულარული გახდა. დაახლოებით ისე როგორც ტომ ჰოლანდი, როცა გავიგეთ, რომ ის ახალი სპაიდერმენი იქნება. ამბობენ, რომ ინგრიდ ბერგმანმა ჯინს მისწერა წერილი, რომ ჟანა დარკი ქალი მსახიობისთვის საოცნებო როლია. ამ ხელა ჰაიპის მიუხედავად, არც კრიტიკოსებს მოეწონათ ფილმი და არც მაყურებლებს. მთავარი პრეტენზია იყო ცუდი კასტინგი. მის სიბერგი, მიუხედავად მისი გულწრფელი მცდელობისა, ამ დიდი და რთული როლისთვის ზედმეტად გამოუცდელი და არადამაჯერებელია. წერდა New York Times. ბერნარდ შოუს ჟანა არის მაგარი შავი პური, ჩაწებილი ბრძოლის წითელ ღვინოში და მშიერი ანგელოზების მიერ შეჭმული. ხოლო მსახიობი სიბერგი, გარეგნობით და ხასიათით, გავს ძალით მეამბოხე თინეიჯერებისთვის განკუთვნილ ფაფუკ ნამცხვარს, რომელსაც მილკშეიკთან ერთად ნელა მიირთმევენ. წერდა Times-ი. ძმამ 18 წლის საწყალი გოგოს წარუმატებლობა დაინახა და ფანტაზია გაიხსნა. დედა ჯინმა გადაღებების მერე გადაწყვიტა ნიცაში წასულიყო და ერთი თვით მან დაესვენა. ამ დროს წინდა ხედულმა და მზრუნველმა პრემინჯერმა ყველა რეცენზია ერთ კრებულად შეაგროვა და უცხო ქვეყანაში მარტოდ გამგზავრებულ ჯინს გაუგზავნა. მოგვიანებით თვითონ ჯინი საკუთარ დებიუტს ასე იხსენებს. ორი რამ მახსოვს ჩემი დებიუტი. ბოდიში. ორი რამ მახსოვს ჩემი დებიუტიდან. როგორ მწვავენ კოცონზე ფილმში და როგორ მწვავენ კოცონზე კრიტიკოსები. მეორე უფრო მწარე იყო. მე მსახიობობა დავიწყე იქიდან, საიდანაც როგორც წესი კარიერას ამთავრებენ. ოტო პრემინჯერმა მეორე შანსი მისცა ჯინს. მეორე ფილმიც ფრანგულ რეალობაზეა. ფრანსუაზა საგანის წიგნის სალამის სევდას ადაპტაცია მოგვიყვება ფრანგი გოგოს სესილის რთულ მოზარდობაზე და მის სასიყვარულო ამბებზე. წინა ფილმთან შედარებით ეს არ არის ურიგო ნამუშევარი, ესთეტიკურად გავს 50-იანების ფრანგულ ფილმს. და ღმერთმა შექმნა ქალი, სალამის სევდა კრიტიკოსებმა ძალიან ცივად მიიღეს და სიბერგის კრიტიკაც არ დავიწყებია. ამ როლისთვის სიბერგს აღნაგობა უწყობს ხელს, მაგრამ გამოუცდელობის გამო თამაშობს ისე, თითქოს შემთხვევით მოხდა ფილმში. პრემინჯერს მაინც და მაინც კარგი რეპუტაცია არ ქონია და ჯინ სიბერგსაც ამ ორ ფილმზე მუშაობა ცუდად ახსენდება. ის არის სოფლიოში ყველაზე სასიამოვნო ის არის სოფლიოში ყველაზე სასიამოვნო სტუმარი სადილის დროს და ყველაზე სადისტი რეჟისორი. და ეს მხოლოდ ჯინის აზრი არა, მაგ დროს ჰოლივუდში ყველა მიცოდა პრემინჯერის ცუდი ხასიათის შესახებ. გამარჯობა სევდას შემდეგ სიბერგს პრემინჯერთან აღარ უთანამშრომლია. შემდეგი ფილმი, თაგვი რომელიც ღრიალებს, წინაორთან შედარებით წარმატებული იყო, მაგრამ სიბერგს რეპუტაციის დაბრუნებაში არ დახმარებია. გამარჯობა სევდას გადაღებებზე მან გაიცნო მისი მომავალი ქმარი, ფრანსუა მოროი.
და მასთან ერთად გადასახლდა პარიზში. პარიზში მან ითამაშა გოდარის სადებიუტო ფილმში და მისი პერსონა კინოს ისტორიაში ერთ-ერთ მთავარ სახედ იქცა. თავიდან სიბერგს საერთოდ არ მოსწონდა სიტუაცია, თვითონ გოდარი ეხამუშა. ინტროვერტიაო, თმებს არ ივარცხნისო და რომ მელაპარაკება თვალებში არ მეყურებსო. მაგრამ როგორც ამბობენ, ქმარმა გადააფიქრებინა. ირონიულია, რომ ამერიკაში ფრანგების თამაშით მან ვერ მოხიბლა მაყურებელი, მაგრამ საფრანგეთში საზღვარგარეთ ყოფი ამერიკელი გოგოს თამაშით სიბერგი ფრანგებისთვის ახალგაზრდული სულისკვეთების სიმბოლოდ იქცა. სიბერგის რეზუმეს გათვალისწინებით, გაუგებარია თუ რატომ აირჩია ის გოდარმა. მან ხომ ჰოლივუდში ზუსტად ფრანგების თამაში ვერ შეძლო. მაგრამ თურმე გამარჯობა სევდა მარტო ამერიკაში მიიღეს ცუდად. ევროპაში ხალხი აღფრთოვანებული იყო, განსაკუთრებით ფრანგები და განსაკუთრებით კაიუს დუ სინემა. ფრანგული კინოჟურნალი, რომლისთვისაც წერდნენ ახალი ტალღის რეჟისორები. ჯინ სიბერგი თავისი მოკლე ქერათმით, თავისი ფარაონის თავის ქალით, ფართოდ გახელილი ცისფერი თვალებით და ბიჭური გამოხედვით, თავისი პატარა მხრებით ათრევს მთელ ფილმს, რომელიც ყველაფერთან ერთად ოტო პრემინჯერის მიერ სიბერგისთვის დაწერილი სასიყვარულო პოემაა. ამას წერს არც მეტ და არც ნაკლები ფრანსუა ტრიუფო, რომელიც გოდარის ფილმის იდეის ავტორია. თვითონ გოდარი ამბობდა, რომ პატრისია სესილის გაგრძელებაა და უკანასკნელ ამოსუნთქვამდე შეიძლება დაწყებულიყო გამარჯობა სევდას ბოლოს სცენით, რომელშიც სესილი ზის ატირებული სარკესდა. მერე ინტერტიტრი 3 წლის შემდეგ და პატრისია, რომელიც პარიზის ქუჩებში ნიუ-იორკის გაზეთს ყიდის. მართლაც, ეს გადასვლა ამერიკულ ფრანგულ სამყაროდან ფრანგულ ამერიკულ სამყაროში არ არის უხეში. ზოგადად ახალი ტალღის მთავარი ღერძი იყო ორიენტირი ჰოლივუდზე. ისინი ეწინააღმდეგებოდნენ მამების კინოს, ანუ ფრანგული კინოს აბსოლუტურ უმეტესობას. ჰოლივუდში იყო ის, რაც თითქმის არ იყო ფრანგულ კინოში. ეს არის ავტორი. ახალტალღელებისთვის ფილმის ავტორი იყო რეჟისორი. დიახ, კინოს ისტორიაში და პრინციპში ახლაც არის ხოლმე პერიოდები, როცა კინოს ავტორად რეჟისორი არ ითვლებოდა. ახალტალღელებმა დაამკვიდრეს მოდა, რომ ფილმის ავტორი არის რეჟისორი და ეს შეხედულება ჰოლივუდელი რეჟისორების ნამუშევრებზე დაამყარეს. ჰოლივუდი როგორც თეორიულად, ისე პრაქტიკულადაც რეფერენსებით კვებავდა ფრანგულ ახალ ტალღას. უკანასკნელ ამოსუნთქვამდე სავსეა რეფერენსებით ჰოლივუდურ კინოზე. მანქანის გატაცება, კრიმინალი წყვილი, საბედისწერო ქალი, რომელიც კაცს დაღუპავს ეგრეთ წოდებული ფემ ფატალი. ბელმონდოს პერსონაჟი მიშელი ჩაცმულობით და მანერებით ბაძავს კლასიკური ჰოლივუდის მთავარ დეტექტივს, ჰამფრი ბოგარტს და ფილმის მთავარი რეფერენსი არის პატრისია. პატრისიას პერსონაჟით გოდარი იკვლევს საფრანგეთის და ამერიკის კულტურულ გადაკვეთას. და ჯინ სიბერგის ეკრანული სახე ზუსტად ამ გადაკვეთაზე არსებობდა. ჰოლივუდის პრიზმით დანახული საფრანგეთის ეროვნული გმირი და ფრანგი მოუსმენარი გოგონა. გოდარი კი სუბიექტს და ობიექტს როლებს უცვლის და მის ფილმში ფრანგული პრიზმიდან ჰოლივუდიან აჩვენები. უკანასკნელ ამოსუნთქვამდე ევროპაში აბსოლუტური ჰიტი გახდა. ჯინ სიბერგმა ერთი ევროპული ფილმით მოახერხა ის, რაც მან სამის თით ვერ შეძლო ჰოლივუდში. გახდა თაობის მთავარი ხატი. თავისუფალი ქალი, ძალიან უშუალო, სადა და გემოვნებიანი. ასეთ მოკლედ მას სიბერგის ვარცხნილობას უძახდნენ. მოდასთან ერთად სიბერგი საფრანგეთში გახდა მესამე ყველაზე მაღალანაზღაურებადი ქალი მსახიობი. მაგრამ მისი პრაიმი დიდხანს არ გაგრძელებულა. 1970 წელს ლოს-ანჯელეს ტაიმსში გამოქვეყნდა ჭორი, რომ ჯინ სიბერგი ორსულადაა. ერთ-ერთი შავკანიანისგან, რომელიც რადიკალური ორგანიზაციის შავი პანტერების პარტიის წევრია. მართალია სტატიაში სახელი არ არის ნახსენები, მაგრამ ყველასთვის გასაგები იყო ვიზია საუბარი. ცოტა ხნის შემდეგ Newsweek-მა გამოაქვეყნა იგივე ჭორი და უშუალოდ ჯინ სიბერგის სახელიც ახსენა. 60-იანი წლები ამერიკაში სამოქალაქო აქტივიზმითაა ცნობილი. მარტინ ლუთერ კინგი, მალკოლმ იქსი, შავი პანტერები, ეს ის დროა, როცა ცნობილი სახეები ღიად უჭერენ მხარს აქტივისტებს. შავი პანტერები ამერიკაში იყვნენ ყველაზე ცნობილი ჯგუფი, რომლებიც ამერიკაში შავკანიანების უფლებებს იცავდნენ. თუ საჭირო ხდებოდა ძალის გამოყენებითაც. მაშინ ჰოლივუდის underground პროდიუსერებს მათზე ფილმის გადაღებაც უნდოდათ. შავი პანტერების ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მხარდამჭერი იყო ჯინ სიბერგი. ჰაკიმ ჯამალი იყო მალკოლმ იქსის თანამებრძოლი და მალკოლმ იქსის სიკვდილის შემდეგ დაარსა შავი ნაციონალისტური ორგანიზაცია AS. შავი პანტერების პარტია შეიქმნა 1 წლის შემდეგ. ისინი რაღაც პერიოდი თანამშრომლობდნენ. ჰაკიმ ჯამალის საქმიანობა მათ შორის მოიცავდა სელებრიტებთან კომუნიკაციას და მათ გადმობირებას.
სიბერგს ის შეხვდა ერთ-ერთი ფრენის დროს და იმის მერე სიბერგი მას და შავ პანტერებს ფინანსურად ეხმარებოდა. რა თქმა უნდა, ამერიკის სპეცსამსახური მუშაობდა მსგავსი დაჯგუფებების წინააღმდეგ და შესაბამისად სიბერგიც მათი სამიზნე გახდა. 68-დან 70 წლის ჩათვლით, FBI სიბერგის ყველა გადაადგილებას აკვირდებოდა. ერთ დოკუმენტში პირდაპირ წერია, რომ სიბერგი ეხმარება რადიკალურ დაჯგუფებებს, ამიტომ მისი ნეიტრალიზებაა საჭირო. ნეიტრალიზება გამოიხატა იმაში, რომ სიბერგს ყველგან უთვალთვალებდნენ და ბოლოს აუგორეს ჭორი, რათა მისი რეპუტაცია გაენადგურებინათ და დაემცირებინათ. სიბერგი ნამდვილად ორსულად იყო, ამიტომ FBI-მ ჭორი მაშინ გაავრცელა, როცა მსახიობი 4 თვის ორსული იყო და მუცელი ეტყობოდა. სიბერგი ამ დროს დაქორწინებული იყო ფრანგ მწერალზე, რომენ გარიზე და ჰყავდა შვილი ალექსანდრ გარი. ჭორმა დიდი ზიანი მიაყენა სიბერგის ჯანმრთელობას, მას დაიწყო პარანოიები. ერთხელ დამაძინებელი აბების ოვერდოზი მოუვიდა, რამაც ორსულობაზე ცუდი გავლენა იქონია. სიბერგმა ნაადრევად მე-7 თვეს იმშობიარა და ახალშობილი გოგო მეორე დღეს გარდაიცვალა. ჭორების სამხილებლად ჯინმა პანაშვიდზე ახალშობილის სხეული შუშის კუბოში ჩასვა, რათა ყველას ენახა, რომ ის თეთრია და ამ ამბის შემდეგ სიბერგმა სცადა კინოში დაბრუნება, მაგრამ ყველა ჯერზე წარუმატებლად. მერე ქმართან რომენ გარისთან ერთად მან უჩიულა Newsweek-ს და მოიგო კიდეც სასამართლო. ამ გამარჯვებამ ცხადია დიდად ვერ გააბედნიერა სიბერგი. 1979 წელს ის პარიზში მანქანაში 10 დღის გარდაცვლილი იპოვეს. მანქანაში ასევე იპოვეს წერილი, რომელიც ჯინმა თავის შვილს დაუწერა. სავარაუდო ვერსია არის სუიციდი, მაგრამ ზუსტად რა მოხდა არავინ იცის. ჯინის გარდაცვალების შემდეგ FBI-მ აღიარა, რომ მის ქმედებებს და პირად ცხოვრებას უთვალთვალებდნენ და ჭორებს თვითონ ავრცელებდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ჯინ სიბერგი კინოს ისტორიას მოდური და ქარიზმატული პატრისიას სახით დარჩება, მისი ცხოვრება და კარიერა სულაც არ ყოფილა ვარდებით მოფენილი. როგორც თვითონ თქვა, ის პირველად კოცონზე დაწვეს ფილმში, შემდეგ ის კოცონზე დაწვეს კრიტიკოსებმა, ხოლო მისი სიკვდილის შემდეგ გაირკვა, რომ ის კოცონზე FBI-მაც დაწვა.